BMG საერთაშორისო ლიტერატურული კონკურსი პენ მარათონი 2018 სტარტს 20 ივნისს აიღებს. ჭაბუ ამერიჯიბის ცნობილი რომანი დათა თუთაშხია უახლოეს მომავალში გერმანულენოვანი მკითხველისთვის იქნება ხელმისაწვდომი. ჰოლივუდის ვარსკვლავი ანჯელინა ჯოლი ისლამური სახელმწიფოს მიერ განადგურებულ რეგიონს სტუმრობს. სამშაბათი დღის ნარატივი ჩაეშვა, შეგახსენებთ დღეს 19 ივნისია, მამების დღეს კი საქართველოში უკვე მესამედ აღნიშნავთ დღის მნიშვნელობაზე და მის გარშემო აქტიურ კამპანიაზე დღევანდელი ნარატივით საინტერესო სტუმრებთან ერთად საუბრობთ. ნახოთ სტუმრების ჩამონათვალი და საქართველოში მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ ამბის თხრობა. დილამშვიდობის. მორიგი ნარატივი და სამშაბათის სტუმრების ბლოკში. თამარი ოსელიანი, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი. ნინია მაჭარაშვილი, პროექტის კაცების ზრუნავენ კოორდინატორი. ალექსანდრე ლორთქიფანიძე, მწერალი, ტელეწამყვანი, ლილიანასთან ერთად. ეს ქალების ნარატივია. გვანცალაღიძესთან ერთად. საერთაშორისო ლიტერატურული კონკურსი პენ მარათონი 2018 სტარტს 20 ივნისს კახეთში გურჯაანის რაიონის სოფელ ბაკურციხეში სარიჯიშვილის სახლ-მუზეუმთან მდებარე სასტუმრო მაროშენში აიღებს, როგორც უკვე აღნიშნეთ, წლევანდელი პენ მარათონი ეძღვნება 2018 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსით წარდგენას, ესეც ვიცით, სწორედ ამიტომ წელს პირველად პენ მარათონი საერთაშორისო ქართულ-გერმანულ ფორმატში ტარდება. პენ მარათონი 2018-ის 24 ფინალისტი 24 საათის კონკრეტულ თემაზე ორიგინალურ ნაწარმოების შექმნასა და გამარჯვების მოპოვება შეეცდება. ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს მოვლენების განვითარებას და ცხადია, ჩვენ პლატფორმას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ვიყოთ მოვლენების ცენტრში. ჭაბუ ამერიჯიბის ცნობილი რომანი დათა თუთაშხია უახლოეს მომავალში გერმანულენოვანი მკითხველისთვისაც იქნება ხელმისაწვდომი. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით პოპულარული ქართული ნაწარმოები გერმანულად გამოიცემა და უკვე დაწყებულია მუშაობა წიგნის თარგმანზეც, რომელზეც ქრისტინე ლიხტენფელდი იმუშავებს. აქაც აუცილებლად მოვიკითხავთ მოვლენების განვითარებას. EcoWaves ახალი მუსიკალური ფესტივალი გახლავთ, რომელიც სტარტს წელს ანაკლიაში აიღებს. ფესტივალი 23-26 აგვისტოს გაიმართება. ვიმახსოვრებს თარიღს. ფესტივალში მონაწილეობას 150-ზე მეტი არტისტი მიიღებს. EcoWaves ფესტივალი ცნობილი ევროპული ბრენდი Sex-City-ს კოლგის ქვეშ გაიმართება. 2014 წელს Sex-City ევროპის საუკეთესო ფესტივალად იქნა აღიარებული. თავად Sex-City 2000 წელს დაარსდა და მას საფუძველი დაედო დიდი სტუდენტური მოძრაობის შედეგად, რომელიც სერბეთში დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა. EcoWaves ბილეთების გაყიდვა უკვე დაიწყო. 4დღიანი მულტიპასის საწყისი ფასი ივნისის ბოლომდე 120 ლარი გახლავთ. თუმცა მათთვის, ვინც დარეგისტრირებულია Superior Liberty-ზე, ფასი ფესტივალის დაწყებამდე იგივე დარჩება. ფესტივალის საორგანიზაციო ჯგუფი უკვე იმყოფებოდა ანაკლიაში და ადგილზე გაეცნო ყველა ტექნიკურ დეტალს, რომელიც ფესტივალის გამართულად მუშაობისთვის არის საჭირო. მათ დაათვალიერეს ბულვარის ტერიტორია, სადაც განთავსდება ფესტივალის სცენები და ყველა საჭირო ობიექტი. როგორც ფესტივალის ორგანიზატორები აცხადებენ, ანაკლიის სანაპიროზე ჩასულ სტუმრებს საშუალება ექნებათ კარგ მუსიკასაც მოусმინონ და ანაკლიის სანაპირო მაქსიმალურად აითვისონ. აქ იქნება სახელოვნებო სივრცე, სპორტულ გამაჯანსაღებელი აქტივობები და იმუშავებს აკვაპარკიც. ორგანიზატორების თქმით, მაქსიმალურად იქნება დაცული საფესტივალო ცხოვრებასთან დაკავშირებული უსაფრთხოების ზომები, რაც ყოველთვის ინტერესის საგანია მთავარი. ევროპის საფოსტო გაერთიანების Post Europe-ის ეგიდით ყოველწლიურად იმართება ევროპული მარკების კონკურსი. საკონკურსო თემას Post Europe-ის მარკების და ფილატელისტების სამუშაო ჯგუფი ირჩევს. წლევანდელ თემას ხიდები წარმოადგენს. საქართველოს პოსტის მიერ კონკურსში წარდგენილი იქნა ქართული საფოსტო მარკა Europe 2018 ბესლეთის ხიდი. მარკაზე აღმოჩნილია მე-12 საუკუნის ქართული კულტურის მატერიალური ძეგლი ბესლეთის ხიდი, მას ასევე თამარის ხიდსაც უწოდებენ, ვიცით. ხიდი მდებარეობს სოხუმთან მდინარე ბესლეთზე. იგი ერთმალიან თაღოვან ხიდს წარმოადგენს. მისი სიგრძე 35 მეტრი გახლავთ, სიმაღლე 8 მეტრი. ნაგებია კირქვის ფილებით, დუღაბზე, თაღის ყოველ საპირზე ქვაზე ამოკვეთილია ქართული ასომთავრული ასოები, ესეც ვიცით, ხოლო დასავლეთ კიდეზე მოთავსებულია
ერთ ტრიქონიანი ასომთავრული წარწერა ქრისტე მეუფეო ყოველთა ადიდე ორთავე შინა სუფევათა უძლეველი მეფეთა მეფე ბაგრატი. ხიდთან ადრე ბესლეთის ციხე იდგა, რომელიც ვიწრო ხეობაში ქალაქის შემოსასვლელს მთის ტომების თავდასხმებისგან იცავდა და ხიდის თავთან ასევე შემონახული იყო მონუმენტური ქვა სტელა ქართული ტექსტით, რომელიც 1990-იანი წლების დასაწყისში დაიკარგა. ბესლეთის ხიდს მინიჭებული აქვს საქართველოს ეროვნული ძეგლის სტატუსი, ესეც ვიცით და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ ცხადია. სხვადასხვა სახის წარწერის ნახატის სიმბოლოს თვითნებური შესრულება შენობების ფასადებზე, ვიტრინებზე, ღობეებზე, სვეტებსა და ხენარგავებზე მარეგულირებელი ორგანოს ნებართვის გარეშე კანონდარღვევად მიიჩნევა და ითვალისწინებს ადმინისტრაციულ ჯარიმას. კედლის მხატვრობაზე, ანუ ეგრეთ წოდებულ street art-ზე ადმინისტრაციული ჯარიმა დიდი ხანია არსებობს, თუმცა ამჯერად მისი ოდენობა 1000 ლარით განისაზღვრა. აღსანიშნავია, რომ სოციალური ხელოვნების ეს განშტოება ბოლო პერიოდში განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს საქართველოში და არა მხოლოდ თბილისის ახალი მერის კახი კალაძის ინიციატივით ქალაქის ბევრი უსახური ადგილი უკვე მოიხატა. მისი თქმით, ეს პროექტი კიდევ დიდხანს გაგრძელდება და კედლის მხატვრობა დიდ წვლილს შეიტანს ქალაქის იერსახის შექმნაში. ადმინისტრაციული ჯარიმის ოდენობის გაზრდას საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები განსხვავებულად აღიქვამენ. ცხადია, ზოგიერთ მათგანს მოსწონს ესრულება, ზოგი კითხვის, რომ ეს მთავრობის მხრიდან კიდევ ერთი ბერკეტია ხელოვნების კონტროლისთვის. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით და განვიხილავთ ქალების ნარატივის არეალში და მორიგი სტუმრის მოლოდინში რამდენიმე წამით დაგტოვებთ და გველოდით. ამერიკული სატელევიზიო პროდიუსერი, რეჟისორი და სიუჟეტების ავტორი შონდა ლინ რაიმსი 1970 წლის 13 იანვარს დაიბადა. ცნობილია სამედიცინო დრამით გრეის ანატომია, სკანდალი და სხვები. ასევე შონდა ABC-ის აღმასრულებელი დირექტორი და არაერთი სატელევიზიო სერიალის პროდიუსერი გახლავთ. რაიმსი ჩიკაგოში, ილინოისის შტატში დაიბადა. ის ოჯახში 6 ბავშვიდან ყველაზე უმცროსი იყო. შონდას მამა კოლეჯის პროფესორად, დედა კი უნივერსიტეტის ადმინისტრატორად მუშაობდა. უფროს კლასებში შონდამ სამედიცინო განათლება მიიღო, რაც მოგვიანებით ამ სფეროში უფრო ფართო ცოდნის მიღების ინსპირაცია გახდა. რაიმსი ჩიკაგოს მერიენის კათოლიკურ სკოლაში სწავლობდა. 1991 წელს კი დართმის კოლეჯში კინომცოდნეობის ბაკალავრის დიპლომი მიიღო. წერდა ასევე კოლეჯის გაზეთში. ლოს-ანჯელესში გადასვლის შემდეგ შეისწავლა რეჟისორობა და მოგვიანებით მიიღო ხელოვნების ფაკულტეტის მაგისტრის ხარისხი ამერიკის კინემატოგრაფიისა და ხელოვნების სკოლაში. 1995 წელს კურსის დასრულების შემდეგ რაიმსმა ჰოლივუდში სცენარისტად დაიწყო მუშაობა. 1998 წელს მის სცენარზე პირველად გადაიღეს მოკლემეტრაჟიანი ფილმი Blossoms and Whales, ხოლო 1999 წელს მისი ფილმი HBO-მ შეიძინა. 2001 წელს დაწერა ბრიტნი სპირსის სამსახიობო კარიერაში სადებიუტო ფილმის გზაჯვარედინის სიუჟეტი, რომლის შემოსავლებმაც $60 მილიონ მიაღწია. 2005 წლიდან კი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სამედიცინო დრამის გრეის ანატომია ავტორი გახდა, რომელიც დღემდე ABC-ის ყველაზე რეიტინგული სერიალების ათეულშია. სერიალი მესამე ადგილზეა ყველა სამაუწყებლო კომპანიების დრამა სერიალების რეიტინგებს შორის. გრეის ანატომიაზე კრიტიკოსების მიერ ბევრი სტატია დაიწერა, როგორც უნიკალური მოვლენა სატელევიზიო სივრცეში. სერიალს მიღებული აქვს მრავალი ჯილდო, მათ შორის 2007 წლის ოქროს გლობუსის საუკეთესო დრამა სერიალისთვის და 26 ემის ნომინაცია საუკეთესო სერიალის ჯილდოსთვის. შონდა ცნობილია როგორც აფრო-ამერიკელების უფლებების დამცველი. 2015 წელს დაწერა წიგნი სახელწოდებით Year of Ice, რომელიც ნიუ-იორკში ბესტსელერი გახდა. რაიმსი სხვადასხვა გავლენიანი ჟურნალის რეიტინგებში არაერთხელ მოხვედრილა. ის ჟურნალ Times-მა იმ 100 ადამიანს შორის დაასახელა, რომლებმაც შეცვალეს სამყარო. ასევე შონდა The Hollywood Reporter-ის გართობის ინდუსტრიის ყველაზე გავლენიანების რეიტინგში მოხვდა. ქალი საზღვაო სატრანსპორტო სამსახურის სათავეში და უამრავი ბარიერის გადალახვის შედეგიანი ნარატივი. საამაყო გამოცდილება და ამბის თხრობა საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორისგან თამარ იოსელიანის სტუმრად გადაცემაში მოგესალმებით. თამარ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენს გამოცდილებას გადავხედე და ნამდვილად საამაყო გამოცდილებაა, სხვადასხვა ლოკაციაზე, სამუშაო ლოკაციას გულისხმობ, ასევე სასწავლო განათლების მიმართულებითაც უამრავი ჩამონათვალი ხვდა წილად და ისიც ძალიან საინტერესოა ამ პატარა ასაკში, როგორ მოასწავლეთ ამდენი. აქამდე მივალ, თუმცა ჯერ აქტუალური საკითხებით დავიწყოთ. თამარ, ანაკლიის სპორტის მშენებლობაზე მინდა კითხოთ პირველ რიგში. რა აზრის ხართ? გვაქვს ბათუმის და ფოთის სპორტი. რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ კონკრეტული სპორტის მშენებლობა ქვეყნისთვის თქვენი გადმოსახედიდან? იმიტომ რომ სხვადასხვა პოტენციალის გამოყენებისათვის ღრმაწლოვანი სპორტის მშენებლობა ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად საქართველოს მთავრობის მიერ გაცხადებული პოლიტიკა, რაც არის რომ ანაკლიის სპორტი უნდა აშენდეს, ჩემი აზრით ეს არის სწორი და ასე ვთქვათ იმ ერთი გზა ერთი სარტყელის
ასე ვთქვათ, ხაზის გაგრძელება, რასაც ჩვენი მთავრობა, ასე ვთქვათ, ანუ თანაბრად მნიშვნელოვანია და კარგი იქნება ქვეყნისთვის ცხადია ეს დამატებითი სპორტი ჩვენ არ გვაქვს და შესაბამისად ანაკლის სპორტის მშენებლობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დამატებით შესაძლებლობებსაც შექმნის და შემდეგ განვიხილოთ ქალების ნარატივში შედეგებს, რომელზეც გავამახვილებთ ყურადღებას სპორტის მშენებლობის შემდეგ. ავარიულად დაღვრილი ნავთობი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, სწორედ აი ასეთ თემებზე მომწონს რომ გესაუბრებით თამარ თქვენ. ბარიერების გადამლახვალ და სტერეოტიპების დამღუღელ ქალბატონს. ავარიულად დაღვრილი ნავთობის მიერ დაბინძურება და გამოწვეული ფაქტები. რამდენად ხშირია და რამდენად წარმოადგენს დღეს პრობლემას, რომელიც აღმოსაფრთხოელია და რომელს აღმოსაფრთხოელადაც გარკვეული ნაბიჯები უნდა გადაიღოს. ჩვენთან ძალიან მცირე არის მსგავსი შემთხვევები და შესაბამისად ჩვენი სამსახური ამ საკითხებთან დაკავშირებით მუშაობს. ჩვენ ვართ კოორდინატორები, ასე ვთქვათ, ამ საკითხის და ჩვენი ერთ-ერთი სამსახური ეს არის ძებნა გადარჩენის სამსახური, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობს. ვერ გეტყვით ეს სტატისტიკურად ძალიან მცირე არის მსგავსი შემთხვევები, თუმცა საქართველოს მზად არის მსგავსი გამოწვევებისათვის. თამარ, ძებნა გადარჩენაზე გამახსენდა საზღვაო სამაშველო საკომუნიკაციო საშუალებები. რა მდგომარეობაშია და არის თუ არა საჭიროება ამ კუთხით უფრო მეტი? რა თქმა უნდა, არის უფრო მეტი საჭიროება და შესაბამისად ჩვენ გამოცხადებული გვქონდა საერთაშორისო ტენდერი, სადაც გაიმარჯვა იტალიურმა კომპანიამ, რომელსაც აღჭურვილი აქვს მთელი ევროპის სისტემები და ასე ვთქვათ, სექტემბერში ჩვენ ახალ საკოორდინაციო ცენტრს გავხსნით, რომელსაც ექნება სულ ახალი სისტემები დაყენებული. ეს ანონსი ჩემთან გაჟღერდა, შეიძლება თამამად ითქოს ეს? შეიძლება თამამად ითქოს, რომ თქვენთან გაჟღერდა, თუმცა ხელი მოვაწერეთ აღნიშნულ ხელშეკრულებას ერთი თვის წინ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, რომელსაც კიდევ ქალების ნარატივით მოვიკითხავთ, ცხადია. ძალიან მნიშვნელოვანია აღჭურვილობა, სწორედ და უკვე ყველაფერი წყობშია, როგორც ხვდები და წყობში იქნება სექტემბრისათვის. რა თქმა უნდა, დღესაც ვაკმაყოფილებთ ჩვენ საერთაშორისო სტანდარტებს, თუმცა რა თქმა უნდა ვიწევთ განვითარებისათვის და მთელი საზღვაო ზოლი იგულისხმება აქ? რა თქმა უნდა. რა მნიშვნელოვანი და კარგი ინფორმაცია მოგვეწოდა დავფარავთ, ანუ ჩვენი სამსახური ფარავს თელ საქართველოს საზღვაო. ცხადია, გემების მონიტორინგი როგორ ხდება, ესეც საინტერესოა თქვენს მიმართ. თამარ, იმდენად კარგად ვსაუბრობთ ახლა, ძალიან მომწონს, რომ სწორედ ასეთ საკითხებზე გესაუბრებ, მე უკვე დიალოგის საწყისში აღვნიშნე ეს, რომ რამდენად კომფორტულად გრძნობთ თქვენ ამ პოზიციაზე თავს, ამაზე საოცრებოდ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დაარსების დღიდან ვიცი, რომ სწორედ ამ პოზიციაზე, სხვადასხვა პოზიციებზე, თუმცა ამ სააგენტოში მუშაობთ. აი ეს განვითარების და ცვალებადობის ნაბიჯების და ბარიერების გადალახვის პერიოდი ახლა ერთად ნარატივით უნდა გავიაროთ. თუმცა მანამდე გკითხავთ გემების მონიტორინგი რამდენად აქტიურად ხდება და კონტროლის მექანიზმები რამდენად გამართულია. რა თქმა უნდა, ესე ჩვენი სამსახურის ერთ-ერთი ფუნქციაა, შესაბამისად გემების მონიტორინგს ჩვენი მონიტორინგის სამსახური ყოველდღიურ რეჟიმში 24 საათის განმავლობაში ახდენს. ყველაფერი წყობრშია ასეთი ხელმძღვანელის ხელში. ჩვენ ძალიან მაგარი გუნდი ყავს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში, შესაბამისად მათი დამსახურებით ჩვენ გუნდური პრინციპით მუშაობა ყოველთვის შედეგზეა ორიენტირებული, მით უმეტეს როდესაც ასეთი მაინსპირირებელი ხელმძღვანელი ყავს, კიდევ ერთხელ გავუსვამ ამას ხაზს. როგორ მივედით საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომდე? მანამდე იყო იურისპრუდენცია, როგორც ვიცი, თქვენი პროფესიული არჩევანის მიმართულებით. კი ბატონო, თავიდანვე საჯარო სამსახურით დავიწყე, მუშაობდი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, იურისტის თანამდებობაზე, შემდგომ გადავინაცვლე საქართველოს ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროში. შემდგომ უკვე საქვეუწყებო დაწესებულება ერთიან სატრანსპორტო ადმინისტრაციაში გადავედი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტში და ამის მერე დაიწყო რეფორმა, განხორციელდა და დაიწყო ერთიანი სატრანსპორტო ადმინისტრაცია სამ მიმართულებად, სამოქალაქო ავიაცია, სახმელეთო ტრანსპორტი და საზღვაო ტრანსპორტი. მე ავირჩიე დედაქალაქიდან გადასვლა ბათუმში საზღვაოს მიმართულებით, იმიტომ მიმაჩნია, რომ საზღვაო ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყნისათვის და ქვეყნის განვითარებისათვის და გადავედი ბათუმში იურიდიulis დეპარტამენტის უფროსის თანამდებობაზე. შემდგომ წლების განმავლობაში დავწინააღმდეგე მოადგილედ და შემდგომ უკვე მარტში მიმდინარე წლის მარტში დირექტორის თანამდებობა დავიკავე. პროფესიული არჩევანი რა იყო? პირველად გიფიქრიათ ოდესმე რომ ასეთ სფეროში მოხდებოდით, თუნდაც ბავშვობის ოცნებაც რო გავიხსენოთ? არასოდეს არ მიფიქრია ზოგადად ამ სფეროსთან დაკავშირებით. ხო, ძირითადად ბიჭები ოცნებობენ ხოლმე საზღვაო მიმართულებით პროფესიის არჩევანზე. ეს პროფესია გითხრევს, ასე ვთქვათ, ეს მიმართულება, საზღვაო მიმართულება ზოგადად გითხრევს და შესაბამისად მეც ეს
ასე ვთქვათ, ერთგვარად გადავლახეთ გარკვეულწილად ბარიერი პროფესიული მიმართულებით, ერთგვარად გადავლახეთ ისიც, რომ სტერეოტიპული მიდგომა არსებობს ასეთი პროფესიების მიმართ, ესეც არაერთხის ყოფილა ჩვენი მთავარი თემა. კაცები დომინირებენ ამ სფეროში. კაცები ნამდვილად დომინირებენ მსოფლიო მასშტაბით, როგორც ვიცი, არა მხოლოდ საქართველოში. ისი ბრალია ეს თქვენი გადმოსახედიდან, თამა, როგორც უკვე გამოცდილი დირექტორის. ტრადიციულად კაცები დომინირებენ ამ სფეროში, თუმცა ჩვენ ვცდილობთ რომ დავარღვიოთ სტერეოტიპები და ქალები ასე ვთქვათ აქტიურად ჩავერთოთ აღნიშნულ ბიზნესში. რამდენი თანამშრომელი ყავთ ქალი თქვენ და ბალანსი გვაქვს დაცული სხვათა შორის. გენდერული ბალანსი დაცული გვაქვს სხვათა შორის. რისი დამსახურებაა ეს თქვენი აქტივობის თუ თავად მოგმართავენ აქტიურად და ჩართულებიან? სხვათა შორის თავიდანვე ამ პრინციპს მივმართეთ და ძალიან ბევრი ქალი პროფესიონალი გაუშვით საზღვარგარეთ სასწავლებლად ჩვენი ასე ვთქვათ ნომინირებით, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ნომინირებით და შესაბამისად მათი დაბრუნების შემდგომ უკვე ჩვენთან დასაქმდნენ. სოდნა აუცილებლად საქართველოში უნდა რეალიზდეს, ეს აუცილებელი პირობაა ნამდვილად. რა მნიშვნელოვანი აქტივობებით არის დაკავებული საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ამჯერად? საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ძირითადი ფუნქციები არის მეზღვაურთა განათლება, სერტიფიცირება, საქართველოს დროშის ქვეშ გემების რეგისტრაცია და მათი კონტროლი და საქართველოს საზღვაო უსაფრთხოების და უშიშროების უზრუნველყოფა. შესაბამისად ეს სამი მიმართულება, რომელზედაც ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ და ვმუშაობთ. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ცდილობს რომ არ იყოს ასე ვთქვათ ტრადიციული ბიუროკრატიული ოფისი და იყოს ინდუსტრიასთან დაახლოვებული მეგობარი ორგანიზაცია, ასე ვთქვათ. შესაბამისად ჩვენ სწორედ ამ ბიზნესკენ მივისწრაფით და ვისმენთ ინდუსტრიის ხმას, რა სჭირდებათ მათ და რა გამოწვევებია დღეს საზღვაო ინდუსტრიაში. აქედან გამომდინარე ჩვენ პირველ რიგში ვმუშაობთ საპორტო სექტორის განვითარებაზე და ჩვენი გრძელვადიანი ასე ვთქვათ მიზანი არის ის რომ გადავიდეთ ერთი ფანჯრის პრინციპზე საპორტო ინდუსტრიაში ეს ნიშნავს იმას რომ გავაერთიანოთ ერთი პლატფორმის ქვეშ ყველა სახელმწიფო თუ კერძო სერვისი იმისათვის რომ ჩვენს მომხმარებელს დროულად ანუ საქართველოს მომხმარებელს გემებს რომლებიც შემოდიან და ტურთები გადააქვთ სხვადასხვა მიმართულებით. კალედეტეს ჩაიმოსვით. თამარ. სხვადასხვა ძალიან დიდი მადლობა. მე ძალიან მაინტერესებს თამარ, აი ესეთი გადატვირთული სამუშაო გრაფიკის დროს, მით უმეტეს ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტის დროს, როდის გრჩება დრო სამზარეულოსთვის. არის ასეთი მიმართულება თქვენს აქტიურ სამუშაო ცხოვრებაში და რიტმში? ვერ გეტყვით რომ მაგით ვარ დაკავებული თუ მოგატყვევთ რომ მაგით ვარ დაკავებული სამზარეულო გადავდოთ გვერდზე კი თუმცა საყვარელი კერძის მომზადება მაინც სიამოვნებას განიჭებთ განტვირთვადაც შეიძლება ჩაითვალოს ერთგვარად თუ არის მაგის დრო და საშუალება კი თუმცა აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში მაგის დრო ნამდვილად იმიტომ რომ ბევრი საინტერესო სამომავლო გეგმაა და პირველი სამომავლო გეგმა რომლის დაანონსებაც შეგვიძლია პრინციპში ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უკვე დავაანონსეთ თუ არის კიდევ რამე სიახლე საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში რა თქმა უნდა საზღვაო კლასტერის განვითარებას ვმუშაობთ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი კომპონენტია ჩვენთვის, ასევე ვმუშაობთ იმაზე, რომ მეზღვაურთა განათლების დონე აიწიოს საქართველოში და ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტიც ეს არის. ჩვენ სამი სასწავლებელი გვაქვს საქართველოში საზღვაოს მიმართულებით და ჩვენ ვჭირდებთ თანამშრომლობ მათთან. ერთ-ერთი არის საქართველოს ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია და ორი კერძო სასწავლებელი. 25 ივნისისთვის ვემზადებით მეზღვაურთა საერთაშორისო დღე არის, აღნიშნავთ ამას მსოფლიოსთან ერთად ძალიან მასშტაბურად ბათუმში ოფიციალურ ცერემონიასთან ერთად გვექნება ფლიმარკეტი, რომელზედაც გამოვლენ მთელი საზღვაო ინდუსტრიის და არა მარტო საზღვაო ინდუსტრიის წარმომადგენლები და გამოფენა გაყიდვა იქნება, ასე ვთქვათ. ნიაზ დიასამიძის კონცერტით დავასრულებთ დღეს და ასევე ავიატორები შემოგვიერთებიან და აჭარის მთავრობის ორგანიზებით ავიაშოუც გაიმართება. ძალიან საინტერესო სანახაობა გველის, ესე იგი 25 ივნისს და ყველანი მიმოგზავრებით ბათუმისკენ. ყველას გილოცავთ თამარაჩულებრივ დღეს. დაგვპატიჟა თამარმა დავიპატიჟეთ თავი. არა, გელოდებით ნამდვილად. და ამის გაშუქებაც ცხადია, ამ მნიშვნელოვანი ღონისძიების გაშუქებაც იქნება სარფიანი სატელევიზიო ფორმატებისთვის და მაყურებლისთვის, იმიტომ რომ თუ ყველა ვერ მოახერხებს ცხადია ღონისძიებაზე დასწრებას, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სანახაობა უკვე სატელევიზიო ეთერის მეშვეობითაც. უღმესი მადლობა თამარ მოგზაურობისთვის. მე იმედი მაქვს რომ გავაგრძელებთ ჩვენ თანამშრომლობას და ურთიერთობას. აუცილებლად ერთი რაღაცის დამატება მინდა. თუ შეიძლება სექტემბერში საქართველოს ბათუმი სტუმრობს მეორე საზღვაო საერთაშორისო
საერთაშორისო ფორუმს, რომელზედაც ასევე გეპატიჟებით, იმიტომ რომ 500-მდე სტუმარი გვეყოლება საერთაშორისო მასშტაბით და შესაბამისად მნიშვნელოვანი სტუმრებს ველოდებით საქართველოში. და ძალიან მნიშვნელოვანი კომუნიკაციების შედგება, რის შემდეგაც უკვე დგება საქმიანი შედეგი. უღმესი მადლობა. თამარ იოსელიანი, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. სულ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგი მნიშვნელოვანი საკითხებით ბრუნდებით გადაცემის არეალში და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ. კომპანიის კაცების ზრუნავენ ფარგლებში მამის დღის აღნიშვნა ნაწილია იმ მასშტაბური ინიციატივისა, რომელიც საქართველოში გენდერული თანასწორობის მისაღწევად გაეროს მოსახლეობის ფონდს ეკუთვნის. მნიშვნელოვანი სტუმრები გადაცემაში ნინია მაჭარაშვილი, პროექტის კაცების ზრუნავენ კოორდინატორი ალექსანდრე ლორთქიფანიძე, მწერალი, ტელეწამყვანი ლილიანა ლორთქიფანიძესთან ერთად და სანდრო სულაქველიძე, მუსიკოსი ანასტასია სალუკვაძესთან ერთად და არაჩვეულებრივ ანასთან ერთად, რომელიც ასევე შემოგვიერთდება ცხადია. ჩვენ პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვისაუბროთ კამპანიაზე. ნინია კამპანიის მიზანი და სამწლიანი შედეგი უნდა შევაჯამოთ. ნინია მაჭარაშვილს მიუმართავ პირველი კითხვით, 3 წელია უკვე, რაც მამების დღეს აღნიშნავთ საქართველოში. როგორია შედეგი? გვანცა მოგესალმებით. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის, ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია შენთან გადაცემაში სტუმრობა. რაც შეეხება მამის დღეს და გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის ამ ინიციატივას, ჩვენ უკვე მესამედ აღნიშნავთ, გაფართოებული მასშტაბებით, განსაკუთრებულად უფრო დიდი ინტერესით, შესაბამისად ჩვენი აქტივობებიც წლევანდელი წლისთვის კიდევ უფრო მასშტაბურია. ჩვენ 5:30-დან დავიწყებთ დღეს მზიურში სხვადასხვა აქტივობებს ბავშვებისთვის და მათი მშობლებისთვის. შესაბამისად ველით ყველას 5:30-დან კომპანია ფუსფუსა დაიწყებს სხვადასხვა ვორქშოპების და სახალისო ღონისძიებების განხორციელებას ბავშვებისთვის. შემდეგ უკვე ჩვენ გვექნება გასაბერი ძალიან დიდი ბუშტების შოუ და ამის შემდეგ ამ ყველაფერს დაასრულებს მოზარდ მაყურებელთა თეატრი შოუს ზღაპართა ქვეყანაში. ეს იქნება ჩვენი მთავარი შოუ, რომელსაც ვაჩვენებთ. რაც შეეხება შედეგებს, როგორც უკვე მოგახსენებთ, წლიდან წლამდე ინტერესი იზრდება და ამჟამად ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ეს დღე გახდეს ოფიციალური. მე არ ვგულისხმობ, რომ ეს დღე აუცილებლად უნდა იყოს დასვენების დღე, უბრალოდ იმისთვის, რომ საზოგადოების ცნობიერება კიდევ უფრო ამაღლდეს, უფრო მეტი მამა შემოგვიერთდეს და გააცნობიეროს თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა ოჯახებში, პარტნიორებთან, მეუღლეებთან და შვილების აღზრდაში. ჩვენ გვჭირდება, რომ ეს დღე იყოს ოფიციალური. ნინია, ჩართულობა როგორია? აი შედარების თვალსაზრისით 3 წლის განმავლობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბევრი მამა ჩაერთო კამპანიაში და ბევრი დაინტერესებული პირია დღეს. გვანცა ჩვენ ჩართულობას ამჟამად ვზომავთ ჩვენი საკომუნიკაციო არხების შედეგად, ჩვენთან მოსული სტუმრების შედეგად, როგორც გითხარი, ეს რიცხვი წლიდან წლამდე იმატებს, თუმცა მთავარი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს ყველაფერი დაიწყო, რაზეც უკვე ბევრჯერ გვისაუბრია 2013 წელს ჩატარებული კვლევით კაცები და გენდერული ურთიერთობები საქართველოში. ეს ერქვა გაეროს მოსახლეობის ფონდის მიერ ჩატარებულ კვლევას და კიდევ იგეგმება ამ კვლევის განმეორებით ჩატარება რამდენიმე წელიწადში, რომელიც უშუალოდ გაზომავს ამ პროექტის და ჩვენი ღონისძიებების შედეგს, რაც თვალსაჩინო და ზუსტი ციფრებით შეგვეძლება საუბარი. თუმცა დღეს, ასე ვთქვათ, უიარაღოთ ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ თუ რამდენად გაზრდილია დაინტერესებული მამაკაცების, მამების, მშობლების ჩართულობა ჩვენს ღონისძიებებზე მოსული სტუმრების სახით, ჩვენს საკომუნიკაციო არხებზე გამოგზავნილი წერილების, ფოტოების ინტერესის სახით. შესაბამისად, ვიტყვი, რომ ძალიან გაზრდილია, 5 წელია უკვე ჩვენ ამ პროექტს ვაკეთებთ საქართველოში. შესაბამისად, ინტერესი ძალიან მაღალია, ბოლო თუ შევადარებთ 5 წლის წინ რა იყო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნინია, უღრმესი მადლობა სწორედ ამ კამპანიისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი ცნობიერების ამაღლებისთვის, რომელზეც არაერთხელ გაგვიმახვილებია ცხადია ერთად ყურადღება არ მხოლოდ ქალების ნარატივი შეიძლება სხვადასხვა გადაცემის პლატფორმაში. ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით. მადლობა ამ მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის და სტუდიაში ყავს ორი არაჩვეულებრივი მამა, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომლებიც მიუხედავად გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა და უხვად მოხვეჭილი წარმატებისა, ასევე არაჩვეულებრივი შვილებისთვის მაქსიმალურ დროს გამოყოფენ. ამას ჩვენ აუცილებლად გადავამოწმებთ. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის, მამებო კამპანიაში ჩართულობისთვის. ძალიან მიჭირს დღეს გადაცემის წაყვანა და ნამდვილად გასაგები მიზეზების გამო, აი ამდენი პოზიტიური გარემოცვის და ამდენად მნიშვნელოვანი ემოციის
პრომოციის სპონსორ, რთულია მოუყარო წინადადებებს სავი. სანდრო, დავიწყოთ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვით. ძალიან სასიამოვნოა სწორედ ამ საკითხზე საუბარი მამებთან და შვილებთან. ცხადია, ეს არის კიდევ ერთ-ერთი გადასამოწმებელი ის მნიშვნელოვანი აქცენტი, რომელიც უნდა აღვნიშნოთ. როგორია მამა-შვილის ურთიერთობა შენთვის, სანდრო? რა სიტყვა გიტივტივდება პირველი? რა სიტყვა მიტივტივდება პირველი? როგორც მწერალს გეკითხეთ. ბრწყინვალე. ბრწყინვალე. კი, ბრწყინვალე, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად მე მინდა ლილიანა მოიხედოს ჩემსკენ და არაჩვეულებრივი ლილიანა გააქტიურდა რაღაც გადაცემა დავიწყეთ. რაღაცა ახალი თავგადასავალია აბსოლუტურად, რომელშიც მოქმედებს ყველაფერი, სიყვარულიდან დაწყებული, პასუხისმგებლობებით გაგრძელებული, შიშებით მათ შორის და ყველა ის რაღაცა ძლიერი ემოცია, რაც ადამიანს აქვს. სანდრო, რამდენად აუცილებელია მამის ჩართულობა შვილის აღზრდის პროცესში თანაბრად იყოს დედასთან ერთად. მე დედას შევხვდი ეთერს გარეთ, ანამ დააფიქსირა თავისი პოზიცია, რომ არაჩვეულებრივი მამაო სანდრო, მე მაინც გადავამოწმე სანამ შემოვიდოდი ეთერში. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ აი სწორედ ჩვენი სატელევიზიო ეთერის მეშვეობით მოუწოდოთ მამებს ჩაერთონ თანაბრად დედასთან ერთად ბავშვის აღზრდის პროცესში. ცერა, მე მგონია, რომ აი ლილიანაც პასუხობს ეხლა და ვეთანხმები, მეც რომ მე მგონია, რომ ჯერ ერთ პირველ რიგში ეს აბსოლუტურად ყველა მამის ინსტინქტია, რომ ბავშვის აღზრდაში იყოს ჩართული, უბრალოდ არსებობს გარკვეული სტერეოტიპები, კლიშეები, რაღაც საზოგადოებრივი თავისთავად შექმნილი არასწორი ნორმები, რომლის გამოც ხანდახან იკავებენ ხოლმე თავს, ხანდახან ბოლომდე არ ერთვებიან. რაღაცები მიიჩნევა, რომ საოჯახო საქმიანობაში არ არის კაცის საქმე. რაღაცები მიიჩნევა, რომ აი ამას დედა გააკეთებს და ძირთად არის ხოლმე, რომ აი დედას ხანდახან მივეხმარებ. ეს არასწორია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მშობელი ორივე აბსოლუტურად თანასწორ უფლებიანია ბავშვის მიმართ და პასუხისმგებლობაც თანაბარია შესაბამისად და თანაბრად მნიშვნელოვანია ორივეს ჩართულობა ზოგადად როგორც საოჯახო საქმეებში მით უმეტეს ბავშვთან მიმართებაში. სანდრო, აი ასეთ სტერეოტიპულ მიდგომებზე საუბრობდა. სანდრო, ხდება თუ არა ხშირად ასეთი სტერეოტიპული მიდგომები ყოფით ცხოვრებაში თქვენ სერიალში? როგორ არა, ძალიან ხშირი არის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ორივენი ჩართულები ვართ ამ კამპანიაში და ვცდილობთ, რომ ჩვენ ირგვლივ გავავრცელოთ ის მოსაზრებები, რაც ჩვენ გონია რომ სწორია. და როგორია შედეგი? თქვენს ირგვლივ ის რა არის ზოგადად შედეგები მგონია რომ დროში ბევრად უფრო დიდი იქნება ვიდრე ეს ერთი შეხედვით შეიძლება გამოჩნდეს ხოლმე, მაგრამ შედეგები არის, იმიტომ რომ ადამიანები როცა ესმით რაღაცა განსხვავებული შეხედულება, განსხვავებული აზრი ისეთი რომელიც არ გაუგია და ამის შესახებ უბრალოდ არავინ არ ლაპარაკობდა ხოლმე აქამდე რა და შვილზე ინიციატივა იზრდება. ხდებიან იმას რომ ამაზე რო ეფიქრათ შეიძლება სხვანაირად ეფიქრათ საერთოდ რა. ხო და ზოგადად ეს დამოკიდებულებები ხდება ხშირად? ხშირად, კი, ანუ არა ხო რაღაცები არის რაც კაცმა არ უნდა აკეთოს, მაგალითად უცნაური არის გამომდინარე იქიდან რომ კაცი ყოფრო ძლიერად ითხოვება, აი კაცი რაღაც საყიდლებზე წასვლა ბაზარში და რაღაცა, აი ხშირად შემოხდება ეს ტეხავს რა, პარკებით კაცი რომ მოდის ქალო როგორ აჭერინა ანუ ხო აი ესეთი რაღაცები არსებობს დღემდე კიდევ არსებობს დღემდე თუმცა წინ გადადგმული ნაბიჯებით სწორედ ასეთი არაჩვეულებრივი კამპანიების ხარჯზე არის საყვარელი საქმიანობა ანასტასიასთან ერთად ჯერ ანასტასიას უნდა ვკითხო მამასთან ერთად ყველაზე მეტად რისი გაკეთება უყვარს ციგნის კითხვა, საჭმლის მომზადება, ბურთით თამაში, ბუშტების გაბერვა, არ ვიცი რა ხდება თქვენ გართობის არეალში საჭმლის კეთება. აკეთებს მამასთან ერთად საჭმელს. ძალიან მნიშვნელოვანი. მამა საჭმელს აკეთებს ხოლმე ვიდრე. და მამა ასწავლის. აცები უფრო კარგ საჭმელს აკეთებს, უბრალოდ. ესეც სტერეოტიპული მიდგომაა. სანდრო ვერ გავატარებ ამ ფრაზას. პროვოკაციული რეპლიკა დაგლოთ. ანა, შენი საყვარელი საქმიანობა მამასთან ერთად რა არის? შეირნობა და ჩემი საჭმლის კეთება. სასეირნო ყველაზე კარგი. ანას მამა და ანასტასიას მამა კარგად აკეთებენ საჭმელებს. ორივე მამა არაჩვეულებრივად აკეთებს საჭმელს და შვილი არაჩვეულებრივი გოგონები ცხადია სწავლობენ იმ მნიშვნელოვან მიმართულებასაც რაც არის სამზარეულო. კულინარია კაცების ოკუპირებული არის ჩვენი სახელში ასე ვთქვათ. თქვენ შემთხვევაში რა ხდება სანდრო? სახლში გრჩებათ გადატვირთული სამუშაო გრაფიკის მიუხედავად სამზარეულოში ტრიალის დრო. ხო, სამზარეულოში ტრიალის დრო ლილიანასთვის ჯერჯერობით უფრო მარტივად არის ეგ ამბავი, იმიტომ რომ ჯერ ახლა დიდ კერძებზე არა ვართ გადასულები. მაგრამ ახერხებ ლილიანას მოუმზადო კერძები, რომელიც კი, როცა აუცილებლად, როცა საჭიროა რომ შემიძლია. ხო, ყველაფერი, ყველა პატარა დეტალი კერძის მომზადებიდან დაწყებული, წიგნის საკითხვით დამთავრებული, ყველაფერი
ციგნის წერის ერთად ინსპირაცია თუ სრულდება. გამყარა შენთვის ლილიანა? უკვე. ძრა შარშან გამოიცა სხვათა შორის ზუსტად ამ კამპანიის კაცების ზრუნავენ კამპანიის ფარგლებში ჩემი საბავშვო წიგნი იავნანა ლილისთვის. რომელიც აი ზუსტად ინსპირაცია იყო გარკვეულწილად ლილი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ თავარ პერსონაჟი ლილი ქვია, ეს წიგნი არ არის ლილიანაზე, მაგრამ ნამდვილად, როდესაც აი ამ სამყაროს ეცნობი და ხდები მამა, აბსოლუტურად ახალ სამყაროში შეაბიჯებ, რაღაცნაირად მე ძალიან ბევრი ახალი ინსპირაცია მოდის სწორედ ბავშვებთან დაკავშირებით. მანამდე რაღაც შეიძლება წარმოდგენები გაქვს, მაგრამ რეალობა აბსოლუტურად წარმოუდგენლად ლამაზი და საოცარი. რომელ წიგნზე მუშაობ ახლა? ეხლა ხო, ეს აუცილებლად უნდა დავანებთ ის როგორ გავაკეთებ. სანდროს. ხო, ეხლა რაზეც მუშაობ, იქ ლილიანა პერსონაჟი არ არის, რომანზე მუშაობ, ეხლა რომანს წერ და შედის იქნება წიგნის პრეზენტაცია? პრეზენტაცია არ ვიცი, მაგრამ წელს დავამთავრებ. დავამთავრებ და მოვიკითხავთ ასევე ცხადია ქალების ნარატივის არეალიდანაც ამ შედეგს. სანდრო, მუსიკის წერის ინსპირაცია რამდენად ხდება? ანასტასია, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მუსიკა ვიცით ჩვენ ჰაერში. დაგვინავს სწორედ პოზიტივით მუსიკის წერის ინსპირაცია თუ უფრო მუსიკის წერის ხასიათზე ყოფნის ინსპირაციად შეიძლება ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ხდებოდეს. აქედან იბადება ხო, ესე კონკრეტულად ვიღაცა ან რაღაცა არ არის ხოლმე მუსიკის წერის ინსპირაცია ჩემთვის, მაგრამ ეს რა ემოციაზეც მაყენებს ხოლმე უფრო ეგ ხდება რა და ზოგადად რამის კეთების საერთოდ, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეგ არის რა, ანუ ჩვენი შვილები ჩვენთვის არიან რაღაცის კეთების, ანუ რაღაცისკენ წინსვლის თუ ან ნებისმიერი რაღაცის კეთების, საქმის კეთების, მომავალზე ზრუნვის თუ ამათ კეთილდღეობაზე ზრუნვის ინსპირაციები არიან ესენი. იქიდან აი მუცელში რო არიან იმ მომენტიდან რა და ჩვენი მეგობრობაც მაქედან იწყება. მამა შვილის არაჩვეულებრივი ურთიერთობის მომსწრე გავხდით დღეს გადაცემის ფარგლებში. ძალიან დიდი ენერგეტიკით, ნამდვილად და პოზიტივით დავიმუხტე მე და ეს მთელი დღე გავხდება, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. რამდენად აუცილებელია სანდრო თქვენთვის არ მიკითხავს ასეთი კამპანიების არსებობა და რამდენად მაინსპირირებელია ზოგადად საზოგადოებისთვის? აუცილებელია, იმიტომ რომ ამ კამპანიის ფარგლებში რო შევხვდრივართ ადამიანებს და გვილაპარაკე მათთან რაღაცებზე ამ ლაპარაკების შემდეგ რა არის ხოლმე შედეგი ესეთი რომ ვიღაცები ამბობენ რომ იცი ამაზე არასდროს არ მიფიქრია. ანუ აუცილებელია ვლაპარაკობდეთ ისეთ რაღაცებზე, რაც სადღაც რაღაც ადგილას არის პრობლემა, იმისთვის რომ ეს ადამიანები ვისთვისაც ეს პრობლემა არის, დაფიქრდნენ და კამპანიაში ჩართულობის მსურველების რიცხვიც იზრდება, როგორც ხვდები. გარდა იმისა, რომ კამპანიაში ჩართულობის მსურველების რიცხვი იზრდება, ზოგადად ამ პრობლემას და იმ პრობლემას, რომ კაცები არ არიან ჩართული ოჯახურ ცხოვრებაში, არა მარტო იმას, რომ თქვა ქალების მიმართ აქვს რაღაც სხვანაირი და არასწორი დამოკიდებულება. არა, აი ამათ მიმართ, ამათ ცხოვრებაში ჩართულობისგან არიან შორს. და ჩვენი მიზანი არის, რომ ეს დრო შევამჭიდროთ. ბავშვები მამებთან და დედებთან თანაბრად გადანაწილებული მოვალეობები ბუნებრივია და უკვე ჯანსაღად გაზრდილი შვილები და ქვეყნის მომავალი. ცხადია, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, იმ არანორმალურად არაჩვეულებრივი ენერგეტიკისთვის, რომელიც მივიღე დღეს. ლილიანა დაუქნევს ხელს აუცილებლად ჩვენს მაყურებელს, აბსოლუტურად ამაშიც დარწმუნებული, რომ შეეჩვია უკვე ტელეეკრანებზე ყოფნას. თაკნია ხელი ვიცოდი. ნინია მაჭარაშვილი პროექტის კაცების ზრუნავენ კოორდინატორი ალექსანდრე ლორთქიფანიძე, მწერალი, ტელეწამყვანი და შვილი ლილიანა ლორთქიფანიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასევე მუსიკოსი სანდრო სულაქველიძე, მისი შვილი ანასტასია სალუქვაძე და ანა, რომელმაც ასევე მოგვაწო. კი ბატონო, კიდევ ერთხელ სულაქველიძე, სანდრომ მიკარნახა, რატომღაც ასე ხდებაო, რომ ჩემი გვარი ხშირად ასეთი შეცდომის ქვეშ აღმოჩნდება ხოლმეო და მე თავიდან ბოლომდე ვარწმუნებდი სანდროს, რომ არასდროს შემიშლებოდა მისი გვარი, მაგრამ პირდაპირ ეთერში დავუშვი ასეთი შეცდომა ისევ. სანდრო სულაქველიძეს ვემშვიდობებით, განსაკუთრებულად დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქცენტების და მნიშვნელოვანი საკითხების განსახილვად.